ერთი ქალი, გურიელის ქალი, 5-10 წლის განმავლობაში დადიანმა, გურიელმა და იმერეთის მეფემ 20 წელი ვერ გაიყო ერთმანეთში. დაესხმებოდა თავს, საარჩევდა, ცოლად ყავდა, მეორე დაესხმებოდა. იმას ეს არის წარმართობა. ეს ხდებოდა ქართველებში. ასე რომ ძალიან, ნუ ვითხრითო, ქართველები. არა, შედარება არა, ჩემო კარგო, ადრე რა ხდებოდა და ეხლა რა ხდება. რა ძალიან თქო, აპოკალიფსის ჟამს რაზეც გაბრიელი ამბობდა, ხო? ეს ნიშანია უკვე ბოლო ჟამის ნიშანია. არა, მე მასე ახლა არა, დათო არც არ გამინდა. ესეთი გათახსირება არ ყოფილა საქართველოში, გია რას ლაპარაკობ ხო? ხო, მაგრამ იქვე წერია, სადაც გამრავლდეს უსჯულოება, მუნუფროს გარდა მოიმატოს მადლიო. ხო, რა ვიცი ხა მე რეალობა ხოლმე მე მგონი, თუ ის ანეკიძესთა სწორი წერია, რა წერია? აი ესე. ის გურული ხალი კაცო, შეიძლება იტაცებდნენ სისულელებს, აკეთებდნენ, მაგრამ ბოლო-ბოლო ჩაცმული დაყავდა დიგიტაკეთ, ხო? და არაგი. არა შიშველი, არ მინდა ხელების ისე ერთო გამოშველა. რატო კაცო რა? რა ის ხო არ არის ბირჟა კაცო? მერე რა მოხდა ბირჟა? ერთხელ დაგერტი საკმარისია. 3 საათი რო ხარ ეთერში მერე. აღარ გამოგიშველებს დარტყმაზე საყო.